ეს კადრები ვარდების რევოლუციის შემდეგაა გადაღებული. თემურ მღებრიშვილის სპეცნაზი თბილისის მერიის წინ შეკრებილ აქციის მონაწილეებს სასტიკად გაუსწორდა. რამდენიმე თვის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქალაქის მთავარ მოედანზე საპატრულო პოლიციის პრეზენტაცია მოაწყო. ხელისუფლების პირველი პირები აცხადებდნენ, რომ საპატრულო პოლიცია საზოგადოების სამსახურში ჩადგებოდა და მის ნდობას მოიპოვებდა. პოლიციაში გარანტირებულია დღეს სახელმწიფოს ხიდა სრულა და პოლიციაში გარანტირებული იქნება საზოგადოების ხიდა პატივისცემა. ხელისუფლება საინფორმაციო საშუალებებში პატრულის მიერ განხორციელებულ ყველა ოპერაციას წარმატებულად აფასებდა. ასეთ წარმატებად გამოცხადდა ვარდების რევოლუციიდან ერთი წლის თავზე ჩატარებული ოპერაციაც, რომლის დროსაც პატრულმა ხუთი პირი დააკავა, ერთი კი ადგილზე მოკლა. ეს ინციდენტი 2004 წლის 24 ნოემბერს წერეთლის გამზირზე დიდუბის პანთეონთან მოხდა. დაახლოებით ღამის 3:30-ზე საპატრულო პოლიციის ორმა თანამშრომელმა BMW-ს მარკის ავტომანქანა გააჩერა. ერთ-ერთ პატრულს მისივე ჩვენების მიხედვით მძღოლის საბუთების შემოწმების დროს მანქანიდან იარაღის გადატენის ხმა შემოესმა. რის შემდეგაც იარაღი თავადაც ამოიღო და გადატენა. მეორე პოლიციელის ჩვენებით, რომელიც საპატრულო მანქანაში იმყოფებოდა, უეცრად მისმა მეწყვილემ გადაზახა იარაღი აქტო, რის შემდეგაც საპატრულო მანქანიდან ისიც იარაღ მომარჯვებული გადავიდა. პარალელურად დამხმარე ეკიპაჟიც გამოიძახა. რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე გამოძახებული დამხმარე ორკაციანი ეკიპაჟი მოვიდა. მათი ჩვენებით ეკიპაჟის ერთ-ერთი წევრის მანქანიდან გადმოსვლისთანავე გაიღო BMW-ს უკანა მარჯვენა კარი, საიდანაც გადმოხდა უცნობი ბიჭი, რომელსაც ორივე ხელით დაახლოებით მუცლის ზემოთ ეჭირა ავტომატი. ლულა დამხმარე ეკიპაჟის პოლიციელისკენ ჰქონდა მიშვერილი და მისი მიმართულებით ორჯერ გაისროლა, რასაც პოლიციელის საპასუხო გასროლა მოჰყვა. სროლის შემდეგ პატრულმა ყურადღება BMW-ში მსხდომ პირებზე გადაიტანა. იარაღის დაყრა და ავტომანქანიდან გადასვლა უბრძანა. პოლიციელები ირწმუნებიან, რომ ავტომანქანაში ერთ-ერთ ფეხებშუა ავტომატი ედო. ერთმა მათგანმა კი ასფალტზე ნაგანი გადმოაგდო, მეორემ ხაკისფერი ასაფეთქებელი მოწყობილობა. ჩხრეკის დროს ასაფეთქებელი მოწყობილობა კიდევ ერთ პირს აღმოუჩინეს. შემთხვევის ადგილზე მისულმა გადამღებმა ჯგუფმა ვიდეოფირზე აღბეჭდა ავტომატური იარაღი, რომელთაგანაც ერთი ასფალტზე ეგდო, მეორე კი ავტომანქანის წინა სავარძელთან. ფირზე აღბეჭდილი ავტომანქანის საბარგულზე შეგროვებული ხელყუმბარა და სხვა საბრძოლო მასალებიც იქვე ჩანს სროლის შედეგად გარდაცვლილი 19 წლის ბიჭის გვამი, რომელიც საფინანსო ინსტიტუტის სტუდენტი ამირან რობაქიძე აღმოჩნდა. იმავე დღეს დიდუბე ჩუღურეთის რაიონულ პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. დაკავებულებს ბრალად იარაღის უკანონო ტარება და პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევა წაუყენეს. საქმის მასალების მიხედვით ამ ინციდენტს წინ უძღოდა რაციით მიღებული ინფორმაცია, რომ საღამოს 6 საათზე დინამო სტადიონთან 03-ის ეკიპაჟმა სამედიცინო დახმარება აღმოუჩინა ნაცემ პირს. მან განაცხადა, რომ სცემეს უცნობმა ბიჭებმა, რომლებიც მოძრაობდნენ შინდისფერი BMW-ს მარკის ავტომანქანით. პოლიციელების თქმით, რაციით გადასცეს, რომ აღნიშნული მანქანა პოვნის შემთხვევაში უნდა დაეკავებინათ. რამდენიმე საათის შემდეგ ზუსტად ასეთი მანქანა წერეთლის გამზირზე დიდუბის პანთეონთან შენიშნეს და გააჩერეს. ინციდენტის შესახებ დაუყოვნებლივ გავრცელდა ოპერატიული ინფორმაცია. დელეგატაციები, კურიერი და პატრული აცხადებდნენ, რომ საპატრულო პოლიციამ დააკავა შეიარაღებული ყაჩაღური ბანდა, რომელთა მხრიდან წინააღმდეგობის გაწევას პოლიციელის სროლა მოჰყვა. სროლის შედეგად კი ერთ-ერთი ყაჩაღი ადგილზე დაიღუპა. შეიარაღებული წინააღმდეგობის გაწევის ფაქტს ადასტურებდა თბილისის საპატრულო პოლიციის მაშინდელი უფროსი ზურაბ მიქაძეც. ერთ-ერთმა გადმოსულმა გადმოიღო ავტომანქანიდან კალაშნიკოვის სისტემის ავტომატი და სადამაზე მჩინის გაკეთება, რა დროსაც შესაბამისად მათი მხრიდან იყო მიღებული ადეკვატური რეაქცია, იყო მოწოდება იმის შესახებ, რომ დაეღარათ იარაღი, თუმცა აღნიშნულს არ დაემორჩილენ. პიროვნებები მოხდა გასულა, შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწიეს დამნაშავებმა პატრულს. სროლის შედეგად დაღუპულ ამირან რობაქიძეს, რომელსაც ახლობლები ბუთას ეძახდნენ, არ შეიძლება იარაღი ჰქონოდა, ირწმუნებიან მისი ოჯახის წევრები. არასდროს მას რაიმე ცუდი დამახასიათებელი არც სამხედროებაში, არც თავისი ინსტიტუტში, დეგანატში არასდროს არ ყოფილა. არასდროს ჩემშნევა არ ყოფილა ჩემშვილიშვილზე, რომ თავის დროზე სახლში არ ყოფილიყო. რობაქიძის ახლობლები დარწმუნებულნი იყვნენ ტელევიზიით გადაცემული ინფორმაციის უზუსტობაში. ამის გამო დაღუპულის მამიდამ დაურეკა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრის მაშინდელ უფროს გურამ დონაძეს და სთხოვა არასწორი ინფორმაციის გავრცელება შეეწყვიტათ, რასაც მისივე თქმით
დონაძის მხრიდან მუქარა მოხვა. არის სწორად მიდიოდა ტელევიზიაში გადაცემა და ინფორმაცია, ამიტომ აღებულმა დავრეკე დონაძესთან და უთხარი, რომ არასწორად არის ეს ინფორმაცია ყველაფერი და შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ესე გაუშვათ, რომ ბავშვები ბანდიტები და ყაჩაღები ნუ გამოყავთ. არ იცნობთ საერთოდ ამ ბავშვებს თქო. და არასწორი ინფორმაციისთვის თქვენ თვითონ უნდა აგოთ პასუხი. მეთქე ესე უთხარი და მან კიდე მითხრა, რომ პასუხისგებაში ვის მისცემს იმასაც ნახავთ. ქეთევან რობაქიძე ამბობს, რომ დონაძემ მას დასაშინებლად პოლიციის თანამშრომლებიც მიუგზავნა. ცოტა ხნის შემდეგ კარზე იყო ზარი. ისე ძალიან უმაგრეს მიბრახუნდებდნენ. კარებზე მართლა შემეშინდა ძალიან და ვკითხე, რომ ლაბნებავთ თქო, კარი გამიღეთო, მიუგნებოდნენ. და მე შემეშინდა ძალიან და მეზობელს გადაურეკე, რომ გამსულიყო და ერთად შეხვედროდით ამ პიროვნებებს და სადარბაზოში გავედი და მათ ითხოვდნენ, რომ უნდათ აუცილებლად გადაემწვებიათ საიდან იყო ზარი დონაძესთან და ამიტომ უნდა ჩემი წაყვანა უნდათ უფროსთან. 26 ნოემბერს გამოძიებამ შეიარაღებული წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით გიორგი ქურდაძის, ირაკლი მიხაბერიძის, აკაკი ბართაიას, ლევან დანგაძის და კახაბერ აზარიაშვილის წინააღმდეგ სამთვიანი წინასწარი პატიმრობის შეფარდება მოითხოვა. რაიონულმა სასამართლომ ეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. პროკურატურამ გადაწყვეტილება თბილისის საალქო სასამართლოში გაასაჩივრა. საალქო სასამართლომ დაკავებულთაგან ორი დარბაზიდან გაათავისუფლა. სამი პირის მიმართ კი პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და სამთვიანი პატიმრობა შეუფარდა. რაიონულ სასამართლოსთან შედარებით საოლქო სასამართლო აღმოჩნდა არაკომპეტენტური. საოლქო სასამართლოს მოსამართლე ნაწილობრივ დააკმაყოფილა სამპიროვნება საკვეცხოინცების სახით და პატიმრება შეურჩია. ეს იყო ის ზეწოლის მექანიზმი, რომლითაც ფაქტიურად სასამართლოც ეხმარებოდა პროკურატურას, რომ ამ პირებს ეღიარებინათ დანაშაული. ფაქტიურად შემდგომ თვითონვე გამომძიებელმა მოუხსნა პოლიციის ყველა ბრალდებულს, მოუხსნა პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა. ხოლო ცეცასრული იარაღის, ასევე ყუმბარის, ხელყუმბარის სტარება, ცეცასრული იარაღის სტარება და შენახვა ეს დაუტოვა, იმიტომ რომ აშკარა ჩდებოდა, რომ პოლიციის თანამშრომლებმა მოიტანეს ეს ცეცასრული იარაღი და ხელყუმბარა. რობაქიძის დაღუპვის ფაქტი გამოძიებამ ცალკე ეპიზოდად გამოყო. რამდენიმე თვის შემდეგ რობაქიძეების ჩატარებულმა ბალისტიკური და ტრასოლოგიური ექსპერტიზის შედეგებმა ცხადყო, რომ 24 ნოემბრის ღამეს ამირან რობაქიძეს პოლიციისთვის წინააღმდეგობა არ გაუწევია და პატრულმა მას უმიზეზოდ ესროლა. პოლიციელები ამბობდნენ, რომ რობაქიძეს ორი ხელით მუცლის ზემოდან ეჭირა ავტომატი. ლულაკი მიშველი ჰქონდა ბაშალეიშვილისკენ და მის პირისპირი დგა. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის მიხედვით კი რობაქიძეს ტყვია მოხვდა გულმკერდის მარცხენა ნახევარში, კერძოდ იღლიაში. ტრასოლოგიურმა ექსპერტიზამ დაასკვნა, რომ პოლიციის თანამშრომლების მიერ მითითებული ურთიერთგანლაგების შემთხვევაში შეუძლებელი იყო რობაქიძეს სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზაში ნაჩვენები დაზიანებები მიეღო. ექსპერტიზის დასკვნით რობაქიძე ასეთ დაზიანებებს მაშინ მიიღებდა, თუ ბაშალეიშვილის მიმართ იქნებოდა ოდნავ კუთხით, აწეული მარცხენა ხელით სხეულის დაშვების დროს. სწორედ ასეთ მდგომარეობაში აღწერენ ამირან რობაქიძეს მისი მეგობრები, რომლებსაც პოლიციელებმა გასროლამდე ჯერ ხელების მანქანაზე დაწყობა, შემდეგ კი გინებით ხელების მაღლა აწევა და დაწოლა უბრძანეს. ორი ეკიპაჟი მომივიდა, აქ დაიყენეს ყველა, რა გიორგი აქ დააწუნეს, მანქანა გადმოიყენეს და ეგრევე ძის დააწუნეს და მე აქ ვიდექი ხელები ასევედო, შემდგომით ლევანი იდგა, მეორე ბუთა იდგა, აქ ირაკლი იდგა და აი აქ იყავდა ძღები დაყენებული. კიდე იძახებდნენ და იძახებდნენ დამხმარეების მოდიები და ამასობაში იგინებოდნენ და მოვადო თავზე იარაღი დაწექიებ, რომ გამჩიკავ წები მეთქია დავწექიო და ამერიულებული იყო რა ეტყობა, რომ ხელი უკანკანება, მერე უცებ გინება აშრა რა დაწექიო მითოსე იგინებოდა და მითან წებიო მოიხედა და ამასობაში გასროლი ხმამორთა, რაგან ეო დაწეული იყავ მითოსე გერევე სახით დაეცა რა ტყვია მოხდა შემოვალი ნახველი არის იღლიაში. ესე იგი ისეთ ვითარებაში, როდესაც რობაქიძეს ხელები აწეული ჰქონდა. ესე იგი ამის თავისთავად გამოვირიცხა, რომ მას ავტომატი ჰქონდა. იმიტომ რომ ხელები აწეული ას თავზე ხვარდაიდებდა, იარაღს და ხვარდაიწყდა სულოს. ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ პოლიციელებმა ჩვენებები შეცვალეს. თუ ოპერაციის ჩატარების დღეს 24 ნოემბერს ისინი ირწმუნებოდნენ, რომ რობაქიძემ ავტომატიდან ორჯერ ისროლა, ექსპერტიზის შემდეგ მიცემულ ჩვენებებში მიუთითებენ, რომ მათთვის უცნობია რობაქიძეს ჰქონდა თუ არა იარაღი და რომ მას ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღიდან არ გაუსრულა.
ჩვენებას ცვლის ბაშალიშვილიც. შეცვლილ ჩვენებაში იგი რობაქიძის წინააღმდეგობა საერთოდ არ ახსენებს და ამბობს, რომ იარაღი შემთხვევით გაუვარდა. პოლიციელებმა შეცვალეს ჩვენების ის ნაწილიც, სადაც დეტალურად აღწერდნენ ხუთი პირიდან ვის რა დასახელების იარაღი ჰქონდა დაკავების დროს. შეცვლილ ჩვენებებში კი ამბობენ, რომ შეიარაღებული მხოლოდ სამი, ქურდაძე, ბართაია და აზარიაშვილი იყვნენ. აი ასეთ შემთხვევაში ცეცასრული იარაღი რომ მოეხსნათ ამ პირებისათვის, გამოდიოდა რომ მაშინ ესე იგი იქ ვინც მიიღო მონაწილეობა ჩხრეკაში პატრულისათვის, ყველასთვის, პოლიციის თანამშრომლებისათვის, რამოდენიმე პიროვნების მიმართ უნდა აღზრდილიყო სისხლსამართლებრივი დევნა. ბრალდებული გიორგი ქურდაძის დედა ამბობს, რომ დაკავებულებს იარაღის წარება და წინააღმდეგობის გაწევა არ უდასტურდებოდათ. ამიტომ გამომძიებელი ბრალის აღიარებას ითხოვდა და სანაცვლოდ მათ გათავისუფლებას პირდებოდა. შულები იყო, როცა ციხეში იყვნენ, ორი კვირის შემდეგ დაგებარა დიდება ჩუბურეთის გამომძიებელმა შაკონი ქაბაძემ და გითხრა რომ პროკურატურის გამომძიებელმა და გითხრა რომ თუ წამოხვალთ მოლაპარაკებაზე თქვენ შულებს გამოუშვებთ, თუ არა და მაშინ ყველას დავიჭერთ. ისინი გთხოვდა მხოლოდ იარაღის ნაწილში გვეღიარებინა ბრალი, რადგანაც არ იცოდნენ საწაეროთ იარაღი. აკაკი ბართაიას თქმით, ჩხრეკის დროს, რომ მათ იარაღი არ აღმოაჩნდათ, პოლიციელების გამონათქვა მიცადასტურებს, რაც შემთხვევის ადგილზე იარაღის მოტანამდე გადაღებულ კადრებში ისმის. დაუნებლიეთ, გადაცემის ერთ-ერთ ეპიზოდშიც მოხდა. აი თვითონაც იძახიან, რომ გაგჩხრიკეს, არა აქვს არაფერი და რაკნან არ იციან ამ დროს. და რაციაზე გადარეკვები მიდის, გადმორეკვები მიდისო, მოდით და რა ვქნათ და... ბართაია ამბობს, რომ სპეციალურად ტელეკამერებისთვის იარაღის მიტანის შემდეგაც გაჩხრიკეს. თავიდან გადაგვიყეს, რომ ვითომ აი ამას ესამოუღე, ამას ესამოუღე, იმათ გადაუღეს, აი ამას ავტომატი უდევს, ამას ტყვიები უდევს და ესეთი სცენა დადგეს რა. ბართაია იხსენებს, როგორ ჩაუდეს უშუალოდ მას პოლიციელებმა ხელყუმბარა. გამიყვანეს მე ტროტუარზე და ხელყუმბარა ჩამიდეს, რომელიც გამივარდა მე ჯიბეში არ ჩამიდო, აი ამ ადგილას ჩამიდო და ფეხიდან გავარდა და მე რო ეკითხებოდი რა შვები მეთქი, გაჩუმდიო, თორე ისეთ რაღაც ჩაგიდე, მთელი ცხოვრება ციხეში მოგიწევს ყოფნაო და სინამდვილეში არავის არაფერი არ ქონია საერთოდ. და უბრალოდ ეს შემთხვევა რომ მოხდა და შემოკვდა ეს ბიჭი, უკვე გამოსავალს უნდა ეპოვათ, რომ რა გაეკეთებინათ და ეს 1 საათი ნახევარი, 2 საათი ფიქრობდნენ ამას, რომ რა გავაკეთოთ. როგორც ბრალდებულები ამბობენ, სამართალდამცავებმა კარგად იცოდნენ, რომ იარაღი შემთხვევის ადგილზე პოლიციელებმა მიიტანეს, თუმცა ვიდეოკამერის წინ შეგნებულად ცრუობდნენ. ცევიოზე, აი ცევიო როგორ არის ქართულად? აი ამაზე დარწერა გია. საბრძოლო მდგომარეობაში. როგორ მე რო ამათი ნეიტრალიზაცია მოხდარიყო, რომ ამათი ჩვენებების არადამაჯერებელი ყოფილიყო, მოიტანეს იარაღი და ყველას ჩაუდეს თვითონ იარაღი. ზოგს ავტომატი მისცეს, ზოგს ხელყუმბარა ჩაუდეს ჩხრეკის დროს თვითონ. ზოგს ცეცასრული იარაღი, ვიდრე ჩაატარეს ჩხრეკა იმ მომენტში იყო და ამათ აღმოაჩნდათ ეს ყველაფერი. 2004 წლის 23 ნოემბერს ამირან რობაქიძე ჯგუფელებთან ერთად დიდუბეში მეგობარ გიორგი ქურდაძესთან გიორგობის მისალოცად იმყოფებოდა. ეს დღე იყო 23 ნოემბერი, გიორგობის დღე იყო და ჩვენ მეგობართან გიორგისთან ქურდაძესთან შეკრებილები ვიყავით და საუბრობდით რა და უფროსები სვავდნენ. ჩვენ ისევ ლაპარაკობთ, ულოცავდით და რაღაც არ ავსოთ საერთოდ არც ერთი. ტელევიზორს უყურებდით, რაღაც გავდიოდით, გამოვდიოდით სახლში რა ერთი სიტყვით რა ვერთობოდით რა ჩვენთვის და უკვე ბუთამ გითხრა რომ მე წავალო სახლში დამაგვიანდებაო და ტაქსი წავალო ჩვენ მოთხოვით რომ მაქაინი გაგიყვანთ. ბრალდებულების თქმით პატრულმა მათი ავტომანქანა სწორედ ამ დროს გააჩერა, რასაც ამირან რობაქიძის სიცოცხლე შეეწირა. იმის მიუხედავად, რომ პოლიციელებმა არაერთხელ შეცვალეს ჩვენებმა და ცრუ ჩვენების მიცემა სისხლის სამართლის დანაშაულია, გამოძიებას მათთვის პასუხი არ მოუთხოვია. დღეს მოწმემ ჩვენება რო შეცვალოს, უნიშნულოთ არა, პირდაპირ გამოძიება იწირს, გამოძიებაში ვიჭერენ. ამ ხალხმა ასეთ საქმეზე შეცვალეს ჩვენებები. განსხვავ არსებითად განსხვავებული ჩვენება მისცეს. უდანაშაულო ხალხი მათ ჩვენებებს აფუძოზე ხუთი ახალგაზრდა უდანაშაულო ციხეში. თქვენ წარმოიდგინეთ ხუთი ახალგაზრდა გაწირეს. ისთვის. იმიტომ რომ ერთი მკვლელი დაეძვრინათ. ბაშალეიშვილი პროკურატურამ ძებნილად გამოაცხადა. რამდენიმე დღეში იგი პროკურატურაში ბრალის აღიარებით გამოცხადდა და ადრე მიცემული არასწორი ჩვენებები იმით ახსნა, რომ მოკლულის ოჯახის წევრების შურისძიების შეეშინდა.
საბოლოოდ ბაშალეიშვილს სასამართლოს გადაწყვეტილებით აღმკვეთ ღონისძიებად გირაო შეეფარდა და სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლდა. ეს რაღაცა უპრეცედენტო რაღაცა მოხდა იმ დროს პრაქტიკულად თითქმის ყველა საქმეზე ხალხს იჭერენ. უაქციზო სიგარეტზე იჭერენ ხალხს, აგერ კაცს ბან პოლიციელმა კაცი მოკლა. აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანი მოკლა და როგორ შეიძლება მკვლელობაზე მიმალავში ყოფი ადამიანს, რომელსაც თავი არის და გამოძიება შეუცვალო გირაოთი. იმის გათვალისწინებით რაც დღეს ხდება. უმნიშვნელო დანაშაულზე ხალხს იჭერენ არა? აგერ კაცი მოკლა და გარე დადის. ინფორმაციები პოლიციელების დანაშაულებრივი ქმედების შესახებ ხშირად ვრცელდება ხოლმე. თუმცა ირკვევა, რომ სასამართლოში საქმეთა მინიმალური რაოდენობა ხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს 2005 წლის მონაცემებით სამსახურებრივ უფლებამოსილებას 75-მა პოლიციელმა გადააჭარბა, საიდანაც სასამართლოში მხოლოდ 2 საქმე წარიმართა. ქრთამის აღების ბრალდება 13 პოლიციელს დაუყენეს. საქმე სასამართლომდე კი მხოლოდ 4 შემთხვევაში მივიდა. აშკარაა, რომ ხელისუფლების მიერ გამოცხადებული მოწოდება ნულოვანი ტოლერანტობა დანაშაულებისადმი არ ვრცელდება სამართალდამცავების მიერ ჩადენილ დანაშაულებზე. როგორც ჩანს, საზოგადოება პოლიციისადმი მხოლოდ მადლიერების გამომხატველის როლს უნდა დაჭერდეს. ჩვენს უბანში პატრულის გამოჩენის შემდეგ წესრიგი გაათკეცდა. ამიტომ რა თქმა უნდა დიდი მადლობა პატრულს. რამდენჯერაც გამოგვიძახია და დაგჭირვებია საერთოდ, იმდენჯერ პატივი უციათ. დიდი მადლობა, მეტი აბა რაღმე თქმის.